და ბუნებრივია გადაცემას კვირის მთავარი თემით ვიწყებთ. საქართველოს ეკლესიაში არსებული შიდა უთანხმოება ამ კვირაში სკანდალით გაგრძელდა. სინოდის სხდომის დაწყებამდე სერიოზული განხეთქილების მოლოდინი მეუფე პეტრემ გააჩინა. მან პატრიარქის მდივან რეფერენტზე შორენა თუთარაშვილზე და ეკლესიაში არაფორმალურ მმართველობაზე განცხადებები საჯაროდ გააკეთა. შეიქმნა შთაბეჭდილება, რომ ეკლესია განხეთქილების ზღვარზე იყო, თუმცა სინოდის სხდომა მშვიდად დასრულდა. საზოგადოებაში ბუნებრივად გაჩნდა კითხვა, ვინ მართავს რეალურად საპატრიარქოს და ვისი მითითები წყდება უმნიშვნელოვანესი არამხოლოდ საეკლესიო, არამედ საერო საკითხებიც, რომელშიც ეკლესია შიგადაშიგ ერევა. მირიან გორგოძე არკვევდა საეკლესიო დაპირისპირების დეტალებს. მთავარი პრობლემა არსებული საქართველოს საპატრიარქოში დღეს არის განუსაზღვრელი ძალაუფლება პატრიარქის დივან რეფერენტის ქალბატონის ხელში არსებული რუხი კარდინალის მდგომარეობა აუცილებლად არის არსებული პრობლემების და ეგრეთ წოდებული ჩრდილოვანი მართლობა ეკლესიაში სამწუხაროდ არსებული. სკანდალური განცხადებები საქართველოს ეკლესიის არაფორმალურ მართველზე ჭყონდიდის მიტროპოლიტმა მეუფე პეტრემ სინოდის სხდომის დაწყებამდე გააკეთა. თუმცა რამდენიმე საათიანი მსჯელობის შემდეგ სხდომა მაღალი სასულიერო პირების უმრავლესობამ კომენტარის გარეშე დატოვა. მოგვიანებით მეუფე პეტრემ თემა იმედის ეთერში განავრცო. ქრონიკასთან ინტერვიუში მან აღნიშნა, რომ ქართულ ეკლესიაში ყველა საკითხი მხოლოდ მას შემდეგ მოგვარდება, როცა დაწყდება ყველაზე მთავარი პრობლემა. პრობლემა, რომელსაც პატრიარქის მდივანი შორენა თეთრუაშვილი ქმნის. მეუფე ამტკიცებს, რომ სწორედ შორენა თეთრუაშვილი მართავს ეკლესიას ერთპიროვნულად და რომ ეს სერიოზული დაბრკოლებაა. პრობლემა არის დიდი ძალაუფლების არსებობა ამ ქალბატონის ხელში. რაც აუცილებლად უნდა გამოსწორდეს და ამ გამოსწორებას, რა თქმა უნდა, ეკლესიაში მდგომარეობის გაჯანსაღება მოყვება. განუსაზღვრელია ძალაუფლება, როცა მას ერთპიროვნულად შეუძლია მიიღოს გადაწყვეტილებები საქართველოს საპატრიარქოს სახელით. განუსაზღვრელია ძალაუფლება, როდესაც რიგი სამწუხაროდ სასულიერო პირებისა თუ მაღალი იერარქებისა უფრო მეტად ასრულებენ მის დავალებას, ვიდრე საქართველოს ეკლესიის მართველი პატრიარქ კათოლიკოს პატრიარქის. ვინ არის შორენა თეთრუაშვილი? ოფიციალურად მას პატრიარქის მდივან რეფერენტის თანამდებობა უკავია. თუმცა ამ ადამიანის შესახებ ხელშესახები ინფორმაციის მოძიება თითქმის შეუძლებელია. ალბათ ამიტომაც მასზე ლამის მითიური ცნობები ვრცელდება. ამ დრომდე დაუდგენელი რჩება მდივან რეფერენტის რეალური როლი, ადგილი და წონა საქართველოს საპატრიარქოში. იქ არსებული დაპირისპირებების ფონზე გაჟღერდა მოსაზრება იმის შესახებ, რომ შოლა უფლება და წარმოადგენს დაპირისპირების წყაროს. ამ მოსაზრებას სასულიერო ების ერთი ნაწილი არადასტურებს. ეს არის ძალიან დიდი ხნის მუშაკი საპატრიარქოსი, ძალიან რთული პერიოდი და დროებიდან. ბევრს არ მოსწონს მისი სიმტკიცე და შეუვალობა. ეტყობა ვიღაცას უშლის ხელს. უკაცრავად ბოდიში გითხარით უკვე, არაფერი ვიცი, არ ვიცნობ. არაფერი ვიცი, საერთოდ არ ვიცნობ ამ საკითხს, არც იქ რა ხდება, არც ბოდიში. სასულიერო პირების უმრავლესობა ღია სატელევიზიო კომენტარს ერიდება. იმ მოტივით, რომ სინოდის სხდომაზე პატრიარქმა დაპირისპირების ყველა თემა დახურულად გამოაცხადა და ამ თემების საჯარო განხილვა მიზანშეუწონლად მიიჩნია. არის წრეები, რომელიც ამ დაპირისპირებების ესე იგი ასე როგორ გითხრათ, აი ცდილობენ რომ დაპირისპირების სახე მიეცეს იმ საკითხებს, რომლებიც აბსოლუტურად შიდა საეკლესიო რაღაც მსვლელობისაც შეიძლება ჩოლებრად დაлагდეს. აი ეს იმის მაგივრად რომ დაлагდეს და შვიდი აი განხილვა მოხდეს, ამის მაგივრად რაღაც აჟიოტაჟის რაღაც ფორმას იძენს. თუმცა სინოდამდე იყო არაერთი საკითხი, რომელიც ურთიერთ დაპირისპირებების მიზეზად იქცა. მათ შორის ბოდბელი ეპისკოპოსის იაკობის 4 დეკემბრის ქადაგება, სადაც მან პატრიარქის დაცვის სამსახური პატრიარქის წინააღმდეგ მოქმედებაში და ცილის მწამებლური სტატიების დაკვეთაში დაადანაშაულა. არსებული ინფორმაციით ამ ქადაგებას წინ მეუფე იაკობის თანაშემწესა და დაცვის წევრებს შორის ურთიერთ შელაპარაკება უძღოდა. მეუფეს თქმით, ამ ინციდენტის საპასუხოდ საპატრიარქოში ერთი ადამიანი უკვე სცემეს. მივედი უწმინდესთან, გავეშალობრე ქუჩაბას ერთი მუნდის წევრისაგან, მეციპო საპატრიარქოშივე გაილახა
მაგაზეს მივედი უწმინდესთან ჩვენთან ხარში დგომა იბერტყა ის ადამიანი თუ შეიძლება ადამიანი ვიცოდოთ თავისი ოფაქსები და თავისი კაულის ხოლები და თემანდელით და ასევე ვთქარი ჯერჯერობით ხოლოდ ორ ადამიანზე მომენტამ მიმართაც მივიღე გადაწყვეტილება იმ სამსახურს ხომ გაუუქმებ მაგრამ გავიული უწმინდეს შევკვირდი რომ უწმინდესთან ერთად გავიული რაღაც საკითხებს რომ უწმინდეს ისის არ დაზარალდეს დაცვის სამსახურზე მაქვს საუბარი ტყუილა გონიათ რომ ამ სიძეობა არამე იმუნიტეტი არც ეპისკოპოსობა არ არის არავის იმუნიტეტი ცნობილია რომ პატრიარქის დაცვის სამსახურის უფროსი იოსებ ოხანაშვილი ამავე დროს ილია მეორის ძმისშვილის მიტროპოლიტ დიმიტრის სიძია ბოდბელი ქორეპისკოპოსი დაცვის უფროს სინოდის ხდომაზე შესვლის წინაც დაემუქრა დაცვა ის ფიგურა არ არის ვიღაც ოხანაშვილზე ვილაპარაკოთ არ არის მაგ ფიგურა მაგე აუცილებლად გაუშვებ მაგას თუმცა სინოდის ხდომის დასრულების შემდეგ ის მედიასთან აღარ გამოჩენილა, ხოლო პატრიარქის დაცვის სამსახურის უფროსმა იმედის დროსთან განაცხადა, რომ ის ჩვეულ რეჟიმში აგრძელებს მუშაობას. აქტიურად ყველაფერი ჩვეულ კალაპოტშია და აგრძელებს მუშაობას. მეუფე იაკობი ცნობილ 4 დეკემბრის ქადაგებაში პატრიარქის დაცვას პრესისთვის ცილის მწამებლური სტატიების დაკვეთაში ადანაშაულებდა. კერძოდ მან ყურადღება გაამახვილა გაზეთ Prime Time-ში გამოქვეყნებულ სტატიაზე, სადაც საუბარი იყო ახალციხის და ტაო-კლარჯეთის ქორეპისკოპოს მეუფე თეოდორესთვის მილიონ ნახევრად შეფასებული პენთაუსის ჩამორთმევის ფაქტზე. კონკრეტული ისტორია ასე დაიწყო. თარხნიშვილის ქუჩა ნომერ 2-ში მდებარე სამშობიარო საქართველოს საპატრიარქოს ეკონომიკის სამინისტროს გადაწყვეტილებით ტელები 2000 წელს უსასყიდლოდ გადაეცა. თუმცა ჰოსპიტალური სექტორის განვითარების გენერალური გეგმის დამტკიცების შესახებ საქართველოს მთავრობის 2007 წლის დადგენილებით ლიცენზიის მიღებისთვის სავალდებულო გახდა ძველი საავადმყოფოს ნაცვლად თანამედროვე სტანდარტების ახალი კლინიკის აშენება და მოწყობა. სახელმწიფოს შეთავაზების შემდეგ საპატრიარქომ დათმო თარხნიშვილის ქუჩაზე მდებარე შენობა და მის ნაცვლად საკუთრებაში მიიღო ორთაჭალაში გორგასლის ქუჩაზე მდებარე ბარნოვის ჰოსპიტალი ალის ტერიტორია. კლინიკის რეკონსტრუქციის მიზნით ინვესტორად შეირჩა ŠPSMGI. კომპანიამ სრული რეკონსტრუქცია ჩაუტარა ორთაჭალის ჰოსპიტალის ძველ შენობას. სწორედ ეს არის ის კომპანია, რომელმაც თარხნიშვილის ქუჩაზე, იქ სადაც საპატრიარქოს სამშობიარო მდებარეობდა, საცხოვრებელი კორპუსი ააშენა. პრესაში გავრცელებული ინფორმაციის თანახმად, სწორედ ამ საცხოვრებელ კორპუსში ფლობდა 270 კვადრატულ მეტრ ფარს მეუფე თეოდორე, რაც შემდეგ საპატრიარქომ ჩამოართვა. საჯარო რეესტრის მონაცემებით ასევე ირკვევა, რომ მეუფე თეოდორე 2010-2011 წლებში ამავე დროს კომპანია MGI-ის 35%-ის მფლობელი იყო. მე ვარ სასულიერო პირი, მე არა ვარ არც არავის მეწილე და არ გამაჩნია არანაირი ქონება. გაჩვენებთ მე საჯარო რეესტრიდან გამონაცემს. შეგიძლიათ რომ ჩახედოთ. არა, არ მაინტერესებს, რომ არ ჩამიხედი არა. ის ქვენი სახელი და გვარი. გასაგებია, მაგრამ ეს დიმიტრი ჭუაძე ხომ თქვენ ბრძანდებით მეუფე? ეს შემოწირულობა როგორც დიმიტრი ჭუაძემ კი არ მივიღე, როგორც კათოლიკოს პატრიარქის ქორეპისკოპოსმა, რომელიც გადავეცი საპატრიარქოს. რა ღირებულების არის? შეგიძლიათ რომ გითხრათ და ვისგან მიიღეთ ეს შემოწირულობა? არ MGI-სგან მივიღე, არ ვიცი რა ღირებულების არის, იმიტომ რომ არ ჩამიხედია, შიგ არ ვიცი. სტატიის საპასუხოდ მოგვიანებით საპატრიარქომ განცხადება გაავრცელა და საგაზეთო მასალაში მოყვანილი ფაქტები კატეგორიულად უარყო. გვინდა განვაცხადოთ, რომ აღნიშნული ბინა რეალურად მეუფის არასოდეს ყოფილა და ამიტომ ვერც ჩამოერთმეოდა. ეს იყო საპატრიარქოსთვის განკუთვნილი შეფესე MGI-ის 35%-ის შესაბამისი ფართი, რომელიც დროებით გაფორმდა მეუფე თეოდორესე, როგორც საპატრიარქოს წარმომადგენელზე, ხოლო მშენებარე ობიექტის იპოთეკისა და სხვა ვალდებულებებისგან გათავისუფლების შემდეგ გადაეცა უშუალოდ საქართველოს საპატრიარქოს. ეს ბინა პენთჰაუსი არ არის, როგორც მას ავტორი სტატიაში ხშირად აღნიშნავს. იგი ეგრეთ წოდებული თეთრი კარკასის მდგომარეობაშია. მისი მთლიანი ფართი 269 კვადრატია და რა თქმა უნდა, ღირებულებაც მილიონ ნახევარზე ბევრად ნაკლებია. ასე რომ არანაირ კორუფციულ გარიგებას და ამ გზით ფართის დაუფლების ფაქტს ადგილი არ ქონია. შემოთავაზებული ინტერპრეტაცია კი უხეში ცილისწამებაა. საპატრიარქოს წიაღში არსებული განხეთქილების კიდევ ერთი მაგალითი იღუმენ ილია ვაშეკიძის შემთხვევა. მას 7 თვის წინ სინოდის გადაწყვეტილებით მღვდელმოქმედების უფლებამოსილება შეუწყდა, თუმცა თავად ამის შესახებ ტელევიზიით შეიტყო. წმინდა სინოდმა იმსჯელა მღვდელმონაზონ ილიას ვაშაკიძე
შესახებ, რომელიც მუდმივად ავრცელებს წელიწამებლურ განცხადებებს საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესიის ერარქებზე. ილიას ვაშაკიძე აეკრძალოს დელმოქმედება. ტელევიზიით გავიგე თუ არა ეგა? იმ წუთშივე გადავრეკე რამდენიმე ეპისკოპოსთან. Ну, ვარო, შენ მსჯელობა საერთოდ ყოფილა სინოდის ხმაზე. Ага, сицруц арქვია. Ицру пентеле лава. Чори гаафриала телевизиит. Игумენი ბოლო პერიოდში გამწვავებული დაპირისპირებების კიდევ ერთ მიზეზზე მიუთითებს. Амбопс რომ патриархის მემკვიდრეობის მოსაპოვებლად გაცხოველებული ბრძოლა მიმდინარეობს. Ай, როგორ შეიძლება ცოცხალი ადამიანის ტახტისთვის იბძვიან? Сад არის აქ ქრისტიანობა, იმიტომ დავტოვე მაგათი იურისდიქცია. როგორ შეიძლება მოხუცებულ ადამიანს მის სიკვდილზე იფიქრო, რომ მისი ტახტი დაიკავო? ცოცხალი ადამიანის ტახტისთვის იბრძვიან. მგლები არიან ქრისტიანში გახვეული, აბა რა არიან? აბა სხვა სახელი დაარქვით, აბა ეხლა. აქ არაფერ საღვთისმეტყველო თემა არ არის. ეს არის სოციალური თბილი ადგილების გადანაწილების და მომზადების თემა. 25 დეკემბერი საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის უწმინდესისა და უნეტარესის ილია მეორის აღსაყდრების დღეა. დღეს უწმინდესის აღსაყდრებიდან 39 წელი გავიდა. თუმცა საქართველოს საპატრიარქო ამ საზეიმო თარიღს უკვე გასაჯაროვებული შიდა დაპირისპირებების ფონზე ხვდება. კულუარულმა ბრძოლამ გავლენებისათვის ღია სივრცეში გადმოინაცვლა. ერთ-ერთი პირველი, ვინც ამ გავლენებზე დაუფარავად ისაუბრა და პატრიარქის მდივნის არაფორმალურ მართლობაზე მიუთითა, მეუფე პეტრია. ის ამბობს, რომ ამ ბრძოლაში მას ბევრი თანამოაზრე ჰყავს, თუმცა ჯერჯერობით არ ჰყავს თანამებრძოლი. როგორ დასრულდება ეს პროცესი და დაუდებს თუ არა იგი სათავეს აქამდე ჩაკეტილი და გავლენიანი სისტემის ძირეულ გარდაქმნებს, ამას მომავალი გვიჩვენებს. როგორც სახარებაში ვკითხულობთ, არ არსებობს დაფარული, რომელიც არა გამოცხადდეს და არც რამ საიდუმლო, რომ არ გამჟღავნდეს. დააქვემინდა ვისარგებლო შემთხვევით და მის უწმინდესობას იმედის დროს სახელით აღსაყდრების დღე მიულოცო. რა თქმა უნდა, ჯანმრთელობა და სიმთვნევე უსურვოთ. Машинки, როდესაც